დაბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად. ჩვენი სტუმარი გახლავთ სორბონის უნივერსიტეტის დოქტორი ნანა მირაშვილი. ქალბატონო ნანა, დილომშვიდობის გილოცავთ ჩობახალხოს და ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. გამარჯობათ, მოგესალმებით. ხვალ უნივერსიტეტის მერვე კორპუსში შედგება თქვენი წიგნის პრეზენტაცია. წიგნის სახელწოდება მონანიე და განდეგილი დედები ქართულ ნათარგმ ჰაგიოგრაფიაში, აი გიორგის ხელთუყრია წიგნი და ვაჩვენებთ მაყურებელს. ეს წიგნი თქვენი ნაშრომი არის, რომელიც დიდი ხნის წინ თქვენ სადისერტაციო თემად გამოეცით, როგორც ვიცი. ახლა უკვე წიგნად ფრანგულ და ქართულ ენებზე საფრანგეთში გამოიცა. ფრანგულ ენაზე. დიახ, თუ შეიძლება აი ამ წიგნის შესახებ რომ გვესაუბროთ, რა არის მასში, რას ნახავს, რას წაიკითხავს მკითხველი. უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით, გილოცავთ ახალ წელს, შობას და დღეს ჩემთვის დიდი დღეა, დღესაც და ხვალ კიდევ უფრო დიდი დღე, იმიტომ რომ საშუალება მომეცა წარმომედგინა ჩემი ნაშრომი, რომელზედაც უკვე მუშაობ, შეიძლება ითქვას 86 წლიდან, როდესაც დავიწყე, დიახ, დავიწყე მუშაობა მარიამ ეგვიპტელის ცხოვრებაზე. და ათ განსვენებულმა ბატონმა ვაჟა გვახარიამ, ჩემი დისერტაციის ხემძღვანელმა, წამიყვანა უწმინდესთან და უნეტარესთან და აკურთხა უწმინდესმა და უნეტარესმა 1986 წელს ეს თემა, რომელიც ძალიან მომხიბლავი, ძალიან საინტერესო ტექსტია, გამოუცემელი იყო თავის დროზე და შემდგომ მაშინ საკანდიდატო ერქვა და ეს საკანდიდატო დისერტაციის, ასე ვთქვა, ტერმინი წაიშალა. დავიცავი დისერტაცია უნივერსიტეტში და შემდეგ გამოვეცი წიგნად, რომელიც ეს თემა უფრო გავაფართოვე, კვლევას უფრო სიღრმე მივეცი და გავაგზავნე ეს წიგნი სორბონის უნივერსიტეტში და რითაც ძალიან დაინტერესდნენ ფრანგი სპეციალისტები და განსაკუთრებით ცნობილი ქართველოლოგი ბატონი ჟან პიერ მაე აკადემიკოსი, რომელიც სწორედ გაისაც შარშან 2014 წელს მოწვეული იყო თქვენ სტუდიაში ზაფხულში და რომელმაც დაუშვათ პატარა შტრიხით აღნიშნა კიდევაც ეს ამ ნაშრომის შესახებ. ესე იგი, გაეცნო ჩემს წიგნს, დიდი ინტერესი გამოთქვა, რომ შეიძლებოდა გამოცემულიყო ეს წიგნი, ეს ნაშრომი ფრანგულ ენაზე თარგმანით, მაგრამ მე უფრო შორს წავედი და შევთავაზე, რომ სხვა ფორმა მიგვეცა ამ ნაშრომისთვის და იმდენად რამდენადაც გამოუცემელი ტექსტები არის ძალიან ბევრი ქართულ ნათარგმ ჰაგიოგრაფიაში და ბატონი ენრიკო გაბიძაშვილის არაჩვეულებრივმა წიგნმა ქართული ნათარგმი ჰაგიოგრაფია მომცა იდეა, რომ კიდევ უფრო გამეფართოვებინა ეს ნაშრომი და საბოლოოდ რვა ცხოვრება იქნა შესწავლილი და სწორედ თვალსაჩინოებისთვის მოგიტანეთ ეს დისერტაცია, რომელიც დაცულ იქნა სორბონის უნივერსიტეტში 2008 წელს. ესე იგი, პირველ ტომში არის გამოკვლევა, მეორე ტომში ეს არის ტექსტები, თავისი თარგმანი და მესამე, სხვა შორის საყურადღებოა, მე ვიტყოდი, ლექსიკონი ბერძნული, ქართული და ფრანგული განმარტებებით. ასე რომ ძალიან საინტერესოა, ქალბატონო, აი ჩვენ ვიცით, რომ საკმაოდ წირი ცნობები არსებობს, ხო, მარიამ ეგვიპტელის შესახებ, ერთად ზეპირი გადმოცემა, აი სად მოხერხდა და როგორ მოიძიეთ აი ეს მასალები, რომლებიც შევიდა? არაჩვეულებრივი კითხვა, დიდი მადლობა შეკ. არა, იცით რა, როგორ წმინდანი ძალიან ცნობილია, მაგრამ როდესაც გავეცანი დავუშვათ დედნებს, რომელსაც გავუცანი ყველა გამოკვლევას და თითქმის ყველა ნაშრომს, რომელიც ამ წმინდანის ცხოვრების გარშემო შექმნილა, აღმოჩნდა, რომ ქართულ ხელნაწერებზე არსად არ იყო მითითებული და ჩემი ინტერესი უფრო გააღრმავა იმ გარემოებამ, რომ როდესაც შევისწავლე აი ეს ვრცელი ვერსია, რომელსაც მე ვრცელი ვერსია დავარქვი, სოფიონ იერუსალიმელის, რომელიც შეიქმნა მე-17 საუკუნეში, აღმოჩნდა სულ სხვა რედაქცია,
დაცული ჩვენს უძველეს ხელნაწერებში პარხლის მრავალთავში და ბოდლეს კრებულში. პარხლის მრავალთავი 11-11 საუკუნით თარიღდება და ბოდლე 11-11-ი, რომ სრულიად განსხვავებული იყო იმ კლასიკური ფორმისგან, რომელიც შექმნა იერუსალიმის პატრიარქმა, სოფრონ იერუსალიმელმა, და შემდეგ, რა საკვირველია, ეს იმდენად საინტერესო იყო ჩემი პროფესორისთვის და ჩემი დისერტაციის ხელმძღვანელისთვის, რომ ამას სულ სხვა ფორმა მივეცით და აი ამ ფრანგულ გამოცემაში მითითებულია ორი რედაქცია პარალელურად, ორ სვეტად და ორი განსხვავებული ფრანგული თარგმანი, რომელიც თავისთავად ძალიან საინტერესოა და ძალიან დიდ მნიშვნელობას აძლევს ჩვენს არაჩვეულებრივ და უმდიდრეს ხელნაწერთა მემკვიდრეობას, სულიერ არაჩვეულებრივს, და მით უმეტეს ეს უნდა სააშკარაო გამოტანილ იქნას და უნდა ცნობილ იქნას. ამაზე ვიმუშავე ძალიან ბევრი, არა მხოლოდ მარიამ ეგვიპტელი. იქ სხვა ისეთი საინტერესო ტექსტებიც არის და თქვენ წარმოვიდგინეთ, გამიღიმა ბედმა და ორი დედანი აღმოვაჩინე. და მე ვთვლი, რომ შეწევნა იყო. მგონი რაღაც უფლის შეწევნით და რასაკვირველია თანამედროვე ტექნიკით, იმიტომ რომ მომეცა საშუალება, რომ პარიზში მემუშავა ნაციონალურ ბიბლიოთეკაში და მოგეხსენებათ ყველაფერი ინფორმატიკის საშუალებით და კვლევის საშუალებით, რასაკვირველია ეს ასე არ ხდება და მჭირდა. ქაბატონანა, თქვენ თქვით, რომ თავის დროზე პატრიარქისგან ჰქონდათ კურსავა, როდესაც იწყებდით ამ თემაზე მუშაობას. აი მერე უკვე მუშაობის პროცესში თუ ჰქონდათ თქვენ საშუალება, რომ უწმინდესთან გაგებულოთ კონსულტაცია, ვთქვათ, რაღაც რჩევა მიგეღოთ, თუ უკვე დამოუკიდებლად შეუდექით და დაასრულეთ საქმე? სამწუხაროდ არა, უბრალოდ ნაშრომი რომ დასრულდა, ბატონი რისმა გორდეზიანს, როდესაც ეს ნაშრომი მე ჩამოვიტანე თბილისში და ბატონმა რისმა გვან დაინახა ეს ნაშრომი, მისი თანადგომით და მისი არაჩვეულებრივი ყურადღების წყალობით გამოიცა ეს ქართული, აი ეს წიგნი 3 წლის წინ, და შემდგომ გამოიცა სტატიები საფრანგეთშიც და აქაც, და ბოლოს 2014 წლის 1 ოქტომბერს გამოქვეყნდა წიგნი. სხვათაშორის გამოხმაურება მივიღე ამერიკიდან და ინგლისიდან მიმეცნიერების, რომელიც ამ სფეროში მუშაობდნენ და ძალიან დაინტერესდნენ ამ ნაშრომით. შემდგომ ნახოთ. თქვენი მეუღლის როლიც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ. არაჩვეულებრივი წიგნის გამოცემაში მიშელ სპრინგერი, რომელიც არ მოვიდა. არა, არ მიყვარს, არ მოვიდა. არ მიყვარს სხვათაშორის მეუღლები, რომლებიც ქალები, რომლებიც თავიანთ თქმებს აკეთებენ. მაგრამ ეს ისეთი საქმეა, რომ ნამდვილად უნდა აღინიშნოს მისი მართლა აუცილებლად უნდა აღინიშნოს და სწორედ ორი დღის წინ ჩამოვიდა და შევთავაზე, რომ წამოსულიყო, მაგრამ ახლა ვიყურებს ალბათ. ვიყურებს, არ ვიცი რამდენად ესმის, ალბათ უთარგმნიან, მაგრამ ქართული ამდენი ხნის განმავლობაში ცოტა მაინც ალბათ ასწავლეთ, დარწმუნებული ვარ. ნუ რაღაც სიტყვები რაღაც იცის, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ფულობს ქართულ ენას ისე, რომ ჩვენი საუბარი გერჩი გადგა საკმაოდ. აბსოლუტურად, მისი თანადგომის გარეშე ალბათ ვერაფერს ვერ მივახწევდი მორალური, ფინანსური და ყველანაირი თვალსაზრისით. აბსოლუტურად, იმიტომ რომ მიხდებოდა ხშირი მოგზაურობა. ახლა ეს ნაშრომი, რასაც უყურებთ, სულ რამდენჯერმე ვთქვი და კიდევ აღნიშნავ, სამ კონტინენტზე მომზადდა. მოგეხსენებათ, რომ აფრიკაში ვცხოვრობ უკვე მრავალი წელია, მზადდებოდა ხელნაწერები აქ, ტექსტები აქ, და მე მივდიოდი საფრანგეთში, რომ ასე ვთქვათ, არიყო, ძალიან რთული გზა იყო, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დღეს ძალიან ბედნიერი ვარ. შედეგი რომ არის უკვე საინტერესო. ქალტონანა, ბუნებრივია, თქვენ უკვე თქვით, რომ გაქვთ კიდევ ის გამოხმაურება სამეცნიერო წრიდან და ალბათ უფრო მეტად არის გათვლილი ნაშრომის შინაარსობრივი მხარიდან გამომდინარე აი ამ სეგმენტზე. მაგრამ როგორ ფიქრობთ, აი საზოგადოების სხვა ნაწილიც დაინტერესდება ალბათ, აი ფართო მკითხველიც ალბათ, ხო? მხოლოდ სამეცნიერო წრეებისთვის არ გიმუშავიათ ალბათ. არა, რასაკვირველია, მაგრამ ეს უკვე მაცია დამოკიდებული და რასაკვირველია ტირაჟზე და რასაკვირველია დავუშვათ იმ ასპარეზზე, რა ასპარეზითაც წიგნის რეალიზაცია მოხდება. ხა მე არ ვიცი რამდენად დაინტერესდებიან მეცნიერ ეს ვიწრო წრის გარდა დავუშვათ ფართო მკითხველი, ამას ალბათ მომავალი გვიჩვენებს, იმიტომ რომ მე საერთო
თოთ მე მომწეს რამდენიმე ეგზემპლარი, ასე ვთქვათ და ამით დამთავრდა და დანარჩენი კომერციალიზაცია და ასე ვთქვათ. ეს თქვენ აღარ გეხსენებათ. უწმინდესი ვახსენეთ რამდენჯერმე. თავად უწმინდეს თუ გადაიცდეს ნაშრომი. თუ არ ქონიათ ჯერ ამის შესაძლებლობა. ალბათ აპირებთ. აუცილებლად უწმინდეს გადავეცი მომეცა საშუალება და ესეთი ბედნიერი ვიყავი, სწორედ აი აქ მოხდა შეხვედრა მასთან, მობრძანდა უწმინდესი თქვენს ტელევიზიაში და მეც მომეცა საშუალება მოვედი ჩემი წიგნით და გადავეცი და ვიყავი ძალიან ბედნიერი. და თუ საშუალება მომეცემა ფრანგულ ეგზემპლარსაც. დიახ, გადასცემ. გადასცემდი, დიახ. თქვენ წლებია საფრანგეთში ცხოვრობთ, საქართველოს გარეთ, მაგრამ აქტიურ კონტაქტში ხართ საქართველოსთან და არ გადის წელი, რომ რამდენჯერმე არ ჩამოხვიდეთ. აი როგორ ახერხებთ ამას, რომ მუდმივ კონტაქტში იყოთ სამშობლოსთან, იმიტომ რომ ვითიც ჩვენ მიდიან ხოლმე და შემდეგ რაღაცნაირად წლები გადის, ვეღარ ჩამოდიან საქართველოში. და თქვენი შვილი აუცილებლად უნდა აღნიშნო, ელენე სპრინგერი, ნირაშვილი, სულით ხომ ფრანგია რა თქმა უნდა, მაგრამ სულით ხორცამდე ქართველია და აქ უნდა თუ არ ცდები რომ იცხოვროს. არ ვიცი ქალბატონო ელენე, უპირველეს ყოვლისა დავიწყე ფიქრიდან, რომ მე ავცხოვრობ საფრანგეთში. წელიწად ნახევარი ვიცხოვრობ საფრანგეთში და მე რჩემა. მეუღლემ წამიყვანა აფრიკაში, ასე რომ აფრიკაში, საზღვარგარეთ აფრიკაში. ამას ხალს უსვამ აფრიკაში. აფრიკაში, ანუ ეკვატორზე. თუმცა ამავდროულად სორბონის უნივერსიტეტის დოქტორი ბრძანდებით. არა, ნუ აი მე დავუშვათ აღმოჩნდა. ალბათ აი ეს სურვილი, რომ ჩემი ეს მეცნიერული მხარე და მონაცემები ჩამომეყალიბებინა და სხვა გზა მეცემ, რომ მომეცა საშუალება საფრანგეთში მუშაობის და კიდევ ერთხელ გეოგრაფიული სიტუაციის გამო ეს არ იყო ადვილი, მაგრამ რა შეეხება ელენეს, ჩემს ქალიშვილს, იცით რა შეასაქმე? მე არ ვიცი ახლა, მე არ ვლაპარაკობ და არც მინდა აღნიშნო სხვების ცხოვრება და ეს ნაკლებად მაინტერესებს, ვინსად მიდის და როგორ ცხოვრობს, მაგრამ ზაფხულობით ელენე თითქმის აქ იყო. აქ ატარებდა არ დადაგებს ბავშვობიდან 2-3 თვე. და მე არ ვიცი, ცით ვერ გეტყვით, ეს ალბათ მასში თვითონ ჩამოყალიბდა სიყვარული ჩემი ქვეყნის, ჩემი ენის, ჩემი კულტურის და გამოთქვა სურვილი საფრანგეთში უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ, რომ აქ ემუშავა და ჯერჯერობით აქ მუშაობს. მე არ ვიცი რას გვიჩვენებს. ანუ აბსოლუტურად თავისუფლებას აძლევთ, ხო, თვითონ გადაწყვიტა, თვითონ როგორც უნდა ისე. მისი პროფესია, დიახ, არა, მისი პროფესიაც თვითონ აირჩია და მე აბსოლუტურად. რა პროფესია აირჩია? საერთაშორისო ბიზნესის უნივერსიტეტი დამთავრა რუანში, საფრანგეთში და მე მაგისტრატურა გაიარა ბარსელონაში და მე აღმოჩნდა თბილისში. ქალტო ნანა, 86 წლიდან ხო ბრძანეთ, რამდენი გამოდის თითქმის 28 წელი, ხო? აი წარმოიდგინეთ, ჩემი ასაკიც წარმოიდგინეთ ერთი წუთი. არა, ჩაობლებრივად გამოიდგინე. დიდი მადლობა გავხნევების. ძალიან. ახლა რაღაცა ესეთი ცოტა პაუზა გექნებათ, რომ შეისვენოთ, თუ არის უკვე რაღაცა თემა, რომელიც უკვე გიტრიალებთ, ასე ვთქვათ, და დაიწყებთ მუშაობას? აი რა პერიოდი გიდგათ ახლა ამ კუთხით? ჩემი განყოფილების გამგემ, ბიზანტინოლოგიის განყოფილების გამგემ, მოგეხსენებათ აღმოსავლეთმცოდნეობის ინსტიტუტში ბიზანტინოლოგიის განყოფილების გამგემ ბატონინო დარლომოური იყო და მე ამჟამად ქალბატონი ნელი მახარაძეა. რატომ აღნიშნავ ამას და რატომ უსვამხას? იმიტომ რომ სწორედ ნელი მახარაძემ შემომთავაზა ეს თემა და სწორედ ნელიმ ფთხოვა ახლა ქალბატონმა. ნელის იმიტომ ვამბობ, რომ დავუშვათ ერთად, ვიმუშავეთ მრავალი წლის მანძილზე, შემომთავაზა და მითხრა, რომ თხოვა, უფრო სწორედ ეს იყო თხოვნა, რომ არ შემეწყვიტა და გამეგრძელებინა ამ სფეროში მუშაობა და მე არაჩვეულებრივად მაინტერესებს. და იცით რა, ვისაც არ უმუშავია ხელნაწერებზე, ალბათ ამას ვერ მიხვდება. ეს არის, იცით, რაღაც არაჩვეულებრივი სამყარო. სამყაროა სულ სხვა, როდესაც ხელნაწერს ეხებით, როდესაც ხელნაწერს კითხულობთ, თითქოს ის ადამიანი გესაუბრებათ, რომელმაც ეს შექმნა.
და როდესაც უშუალო შეხებაში ხართ ამასთან, ეს თითქოს რაღაც მომაჯადოებელია ამას. დიახ, და ამას მე ვეღარ წყდებით, იცით? აი, როდესაც ხელნაწერთა ინსტიტუტში ახლა დავდივარ, გადავინაცვლე დედებიდან მამებზე, ახლა ასკეტ მამებზე. ანუ უკვე მუშაობთ ახალ თემაზე? კი, სამი ცხოვრება ავიღე ასკეტი მამების. Сами аскети мамис, რომელიც აგრეთვე შეუსავლელია და გამოუცემელია და შემდგომში ვნახოთ მე ევროპის მასშტაბით. პირველ რიგში ეს მინდა ჩემი მიზანია, რომ მათ დამრჩენია და უშვათ ჯერჯერობით გონება მუშაობს, რომ ის აბა ახალი თემითაც აუცილებლად მოგინდა წინასწარ ვიღებთ თქვენგან პირობას, რომ მოხვალთ და ახალ თემაზე ცისაუბრებთ, როდესაც იქნება. დიდი მადლობა, ეს იყო დაგვირგვინება. ძალიან დიდი მადლობა. დიახ, და შევახსენოთ. მაყურებელს მოწვევით. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ გიოცავთ. შემთხვევა ძალიან სასიამოვნოა. შევახსენოთ მაყურებელს მონანიე და განდეგილი დედები ქართულ ნათარ ჰაგიოგრაფიაში. ასეთია სახელწოდება ნანა მირაშვილის წიგნისა, რომლის წარდგინება სხვა უნივერსიტეტის მერვე კორპუსში გაიმართება. თუ შეიძლება დავაკონკრეტოთ ოთახიც ალბათ, რომელ ოთახში? 202, 15 საათზე. 3 საათზე. ასე რომ ვიშაც სურვილი გაქვთ, შეგიძლიათ ყველა მიბრძანდეთ.